მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? ვიცი ელოდებით ჩემს რეაქტს. მე კიდე აუცილებლად დავარეაქტებ PvP-ს. რა ხდება ეხა რა? ვიღაცებმა კომენტარებში დამიწერეს, რომ ბებრი ძალიან ბევრს ლაპარაკობ და რა ვიცი, თუ მუსიკის მოსმენა გინდა, მე რაღაც მიყურებ ძმა, ჩემს ვიდეოს რატო აჭერ ხოლმე ხარ? წადი ჩართე და იმას უყურე, უფრო ხოთში იქნები რა და თავის ქნევის დვიჟენია თუ გინდა, მოდი დღეს ესე დავტესტავ რა, ძალიან ცოტას ვილაპარაკებ და რაუნდების შორის ვილაპარაკებ. მხოლოდ რა, ისე დალშე აღარ დავაპაუზებ, თუ რაღაცა აი კოლოსალური არ მოხდა მოკლედ რა. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო. ვინც ქაუნთერის მოთამაშეები ხართ, თქვენ აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ხშირად გვექნება გათამაშებები, ეხა ამ ეტაპზე მალე გათამაშდება Shadow Dagger-ები, დანები მოკლედ ქაუნთერში, ამიტომ აუცილებლად გამოიწერეთ არხი თუ ქაუნთერის მოთამაშე ხართ. ჩვენი ბიჭებისგან ველოდები ძალიან ბევრს. პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! აა ხო. მარწყვის სეზონს გილოცავთ მეგობრებო. პარალელურად შევჭამ და არ მიწყინოთ. Yeah! რა დღე დამიდგა? Yeah! ისე გაიქენი რომ გააჯვი პოდკასტებიდა შენ ახლა ინანე მე იმ დროსაც მაგრამ მე კიდა. მართლა გეკიდა? მე კიდა. ბიჭო, კამი შენ გინდა? მე მინდა. აუ არა, მე მინდა. ხო, კაი. კაი, კაი, კამი ბაი ბაი. რა დღე გაგითენა შენი ოფი ენჯელაი. ტარიფი რო იყო იქნებოდი ლაი ლაი, ცუდი Wi-Fi, ჭედავს AI. Okay, okay, check it. ზეწარს ვაფარებს ხედარს, ვისი შოუ გინდათ, მაგრამ მე შეგიცვი სცენარს. ხო იცი მთავარია არ ვაწყენი. მაგარი რეგია დავაი. ხეხინებ თქვენ ორს მონოჰოლის სცენას. დღეს ვიქნები რობერტ ჰანსენი და ტყეში გაგიშვებ. მერე აზარტისთვის მე ზენადირობას დავიწყებ. ახლოს მოიწიე შეხედე როგორ ეშინია. ცხვირზე არ გიკაიფები, კამი ნუ გეჩინია. მერე ძალიან მდელი, კამი ძალიან ბზენი, რას იზამენ ესენი, მე თუ რამე არ ვქენი, ჩემი ბრალი რამდენი, მე ვარ შენი დამტენი, გაიხსენე რა ვქენი, წარმატება ვარ თქვენი. რამდენი მიგონდა მეთქო, მაგრამ დავუტოვე ჰეითერებს სათქმელი. არა და მეგონა მთავნა თესლი ფლოუ და კიდე პანჩები. გაეტენილი დავდივარ, განავზივარ ერთად გილას და მიწახედივა უნდა მოსვა ასურელი კაცები ფექს. ეგონა ძალიან ბევრს ვიცი მექნებოდა ცესკის კილი თქვენ როცა წერდით ელოდებოდით უფრო მეტ ჩემგან მაგრამ გარემოება ომის მე ჩიკი ჩიკი არ მომდება დანს. არავის შკუაზე მე არ დავდივარ, ამათი ბრალია თორე კულტურული მასტი ვარ. თავი კი არა ძმა საკერთესლი ლამინატია. ისე შენ ძმობას ვიცავარ მართლა კაი თავი გაქვს. Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? Bad boys, bad boys, what you gonna ბრავო. do? What you gonna მაგრები do არიან when we ძალიან. come for you? მოდი ვნახოთ შენი ხმა რამდენად სანდოა, შენ თუ ხარ ადონისი ხალხში მე ვარ როკი ბალბოა. სულ თქვა შეგეკვრებათ ყველას აგერ წყალქვეშ ვარ მგონი, ვერ წაიღებს ესე ჩემგან ეს განდონი პლანქტონი. შენიც მიგეღწია ბიჭო იქნებ მარტო რამეში, მე ვარ ამის ბიზი ამე წავიყვანე ქალებში. ვიცოდი რომ იდგებოდი მოსკა დაიწყებდი ტყუილებს, ძმა კაცი გავწირო მერე რა ვასწავლო შვილებს. ნინა დრამას ქმარი რო დაგიდგეს რას ეტყვი შენ პირისპირ მაქსიმუმ აერიდო ან კიდე ბილი ჯინ მერე გავაცამი გამარჯობა ძამი my name is ავტო but you can call me ია, ჩემი იდეა იყო რომ ვაფშე აქ გამოხვედი ჩემი პროექტი ხარ პროსტა სოყელში ამოხვედი ტელეფონზე ვარჯიშობ და ვიგებ ხო არ გწხვენია ჩემი პარა არ მინახავს ბიჭო სამი წელია. მე ამ ღამეს დიდხანს ველოდი ძველ ამბებზე რო გიმღეროდი რა დრო იყო მოსკა რო არ იყო მელოდი. Yeah, round! რაუნდ! ხო არ გადაობ რა. ენჯელაი რა მაგარი იყო ძმაო, ის რა, აი რა ის რა გააკეთა ჩემ. უნდა დავაბრუნო, აი მარტო იქ მომენტი უნდა ვნახო. ბოლოს რა. თქვენც როცა წერდით ელოდა არა და მეგონა მთავნა თესლი ფლოუ და კიდე ნახე რას აკეთებს ბიჭო. განავზივარ ერთად გილას და მიზახედივა უნდა მოსვა ასურელი კაცები ფექს. ეგონა ძალიან ბევრს ვიცი როცა წერდით ელოდებოდით უფრო მეტ ჩემგან მაგრამ გარემოება ბრავო, მაგარი ხარ ძალიან რა. მაგრა გამისორდა. არავის შკუაზე მე ეს გამისორდა ყველაზე მეტად რა. ნახე ეხა თოლოს რა აქვს ძალიან კარგად აკეთებს რეფერენსებს რაღაცა ძველი მუსიკებიდან და რაღაცეებიდან, მაგრამ ეს ეხა ამ ბიჭმა რაც გააკეთა იყო ტოპი იყო რა, მაგრა გამისწორდა, მაგრა ვიკაიფე ამ 10 რაუნდზე, ესეც არ ველოდი ნაღდად. და ეხა რავი, ჩემ ფავორიტებთან რო გადავიდეთ, სიმო დიდი ხანი რო არ დავაყოვნოთ თავის ფასში რა. ეიო! მზად ვართ გავაგრძელოთ? იასნია, მზად ვართ მე და მარწყვიტინები აგერ სიმონ, პატარა მარწყვიტინები. არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. აჰა. მაგარი ბითია ძალიან. მაგრა იშოპინგე კარფურში. გაატარე მაიკლაბი, გახდი. დროს კაცმა უნდა მოგიკლა აქ ინტრიგა დიდია მე თქვენი ხვიჩა და გოჩა მაგარი ყლეზე მკიდია. უკვე მეორე წვილი ვიზეც არ ვიცი რა ვწერო no name ოფილი შენ სად იყავი აქ მე რო No name ოფილი. გუშინ პირველად ნახა ქალის მკერდი. Yeah, კამის ვეუბნები დამანახე ვინეები და იმახსოვრეთ ბავშვებო ჩვენ ვართ თქვენი ბიძები. თვალებს რომ იქ აჩავზედ მეტად შეხვედი როლებში. ნაფოზა რომ პირველად მე წაგიყვანე ბოზებში. ვერაფერს ვერ გამირტყამ რასაც იგივე. გადაგირთხამ, პროსტა კითხავ. გიოს დანახვაზე ხო არ სქვირთავ? არ გაცირავ, მაგრამ მიწევ. აკვანს ღირწევ, გაძლევ სივრცეს, რო გაიქცე. ნაური ფლექსის ავტორი მე ვარ ჩემთვის. მე ჩემ ვარ ვარ ჩემთვის. ბევრზე მეტი სქილი ავწონი მერე ვარ ჩემთვის. პირში თუ მოგეცი ჩათვალე რო ისევ შენთვის. ენჯელა ის შენი თქვი რომ შენი სისხლის სომხურია. შემეცი ცარუკია სულ ჩაგიდებს ხო ფურია. ახლა გეტყვი ზუსტად აქ რა არის ჩემი ბრალი. შენით ვერასოდეს იამაყებს ერევანი. აუ უცებ, ბოდიში ვიცი რომ ხო შეხართ მაპატიეთ, მაგრამ აი რატომღაც, აი ნახეთ, რატომღაც მგონია რომ გეიჯისთან ილია ვერ არ იბრძოლებს რა. აი ეგაა ჩემი პრედიქტი, კაროჩე, მგონია რომ გეიჯი ჩაიხსნება ბრძოლას და ცარუკიანთან მოუწევს ბრძოლა და აი დაიხევს მკლავზე რა. მადლობა. ვერ გაიგეთ და მოვლენებს ჩემორჩით. და მე მგონი თქვენ რუსიას ევასებით სხვა ბონჩი. თქვენნაირი გეი პარა ისტორიას არ ახსნობს. ვეტუსაზე უკეთესი არ მოგეტყნათ არასდროს. უკაცოდ ორი გადგილიან მეკობები ვარ კარიბიან სწავლიან და თქვენ ნორმებს გადადიან. ფომეში თემაში სავა თემაში ფეცავში შენ დაგაბრუნებ სენაკში შენ კიდე გაჯვის სევანში. Yeah, მე ვიყავი შენი ძიძას და ბიძას და ბიძას და ვისგას და ასეც რომ აქ დგას. მე დღის მერე ბარში დავლევ ტეკილას და თუ გინდა დაგამუღამებინებ ამ ბარსად. შენი ფანჯის ნეტა რატო იყო ნაცნობი? ხელწერა არის ვიღაცის მე ასე მგონია. იმდენი რამე გათხოვეთ ბოლოს შენ გათხოვდი. საღო კამი შეჩე მაგრამ თესლი ფანჯი გქონია. ფეჩები ვახარისხე ფიქრით ტვინი გადამეწვა. რა დამეტოვებინა და შენთვის რა მომეცა? თოლოს ფლოუები სადღაც განაგონია. საღო მოსკა შეჩე მაგრამ თესლი ფლოუ გქონია. თაიროს და ვენტუსას რო ეუბნები ჰერმიონას მოთხრა გინდოდაო წუხილის განოხრავდი. ჩვენზე კარგად არავინ იცის რა მძრებელ ხარ. გამორიცხულია ჰერმიონა შენ არ მოტყრავდი. ჩემგან ამუღამე ფანჩი როგორ იწერება, მაგრამ დღეს ეგ არ გიშველი შუაზე რო გადაგწყვეტ. ძალიან მაგრები არიან რა. მე მოგეცი ნაფოზა რო ბავშო იცი ლეგოსავით აგაწყვეტ. საჭირო კი არ ხარ დაგცინიან, მაგრამ თქვენნაირმა ჰარიფებმა არ იციან. პროექტს ხო რო ასე ღადაობას მორჩეს, გაღლევებენ ვენტუსას და გამეტლოვეს ორჯერ. თოლომ ერთხელ დაამუღამა და გადაწყვიტა რო ჭირდება თურმე რეფერენსი კაი რამეა. ნელა წურწუმიამ შემოგითვალა პატარა ბავშვი ხარ და გააჩვიო შენთვის უკვე ღამეა. მეც მყავს აქ სომეხი ძმაკაცები, მაგრამ ცავატანე მყლე არავინ ვიცი შენისთანა. რა გინდათ მონოჰოლში არ კანიაკი ტრაქში და იბეწლავეთ სახლში. კარგად გამიზრდა. ძალიან კაი იყო პროსტა. ენჯელა ის შემოსვლები და ის ბიტზე რაღაცეები იმდენად მაგარი იყო ამ რაუნდში, იმდენად მაგარი იყო, რომ სუბიექტური ვარ კამის და მოსკას შემთხვევაში უმეტესწილად რა, იმდენად მევასება ამათი დუეტი, კაროჩე, ძალიან მაგრა მევასება მართლა რა. და იმდენად გამისწორდა ენჯელაი ბიტზე პირველ რაუნდში, რომ ალბათ სამწუხაროდ, მაგრამ ამ რაუნდს ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ამ რაუნდს ენჯელაის და თოლოს მივცემდი რა. არ ვიცი, ვიღაცა შეიძლება ჩემი წინააღმდეგოს ფანჩებით და დარტყმებით და ძლიერი რაღაცებით კი ბაზარი არაა კამი და მოსკა კი, მაგრამ იმდენად გამისწორდა ენჯელაი, ისე მაგრად შეასრულა თავისი საქმე, რომ პირველ რაუნდს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ამ ბიჭებს მივცემდი რა. გადავდენით ან გაგდენით, მაგრამ არ გეგონოთ მეშინია თქვენი ვერ გამაჩერებთ რომ გქონდეს მაგარია ძალიან. მოსვა რო ეს ველი დავაგდო ორი რეპერი კიდე გამიმზადეთ ხვები. გამისახე მოსე უნდა გავყო თქვენი ზღები. ნოის ბრალია რო პლატაობენ ეშონები. მოსკა კარგად გახარა ბაჭუნე ეგ თვალები. არ წივს და ის ეს გათები ყავღონები. შენი ბოლო იქნებოდა სპორტინგი ან ფურგონი. ხო რონალდო მე ვარ შენი ალექს ფერგიუსონი. ხო იცოდი მოგიწევდა ჩემ თვალებში შეხედვა ეს არის შიფუ თაი ლონგის საბოლოო შეხვედრა. ძალიან პერსპექტიულია მოსკა ჯანო ანანიძე. მართლა ხედა ვინ არის PVP-ს ლოდარიძე. შენში ეჭვი შეიტანა ამ სკეპტიკოსმა. ვერ გაგზარდა ვერც თაფილომ და ვერც ბოტანიკოსმა. 4-3-3-ზე სხვას ვერ ამოიღებ ხო იცი? უკან იმით ოგით გავა როძმა კაცობა ვიცი? კამი მე ვთქვი ვაფშე კი აქამდე რო არ ვამბობდი. ხო იცი რო ამათ პროსტა ვეშოლკებად უნდოდი. ხო გითხარი გადავტენი პირველი პეტლის სასწრელი მეორეზე შემოვალ და ვარ მაგარი მშიერ ამას როგორ შემატარე წავაქციე თასი. მე ვარ კამი მოსკა უტევ და კიდევ ეს შენ გონებას. დროს გამოგონება დარჩება. ჩემი ფურთხი თურმე აგერ დიდი ხანი არ შება. შენი ფანჩი რო ამიხსნა დიდი ხანი დაგისდი, მაგრამ რაც გქონია რას იცავს არც ერთი არ იცი. არ მოპარავთ ვინაობას უნდა გახიოთ სახე. არ ვარ ანგელოზი მოვიჭერი ფრთები ნახე. ლუციფერი მოგეპარეთ მოგიმზადათ მახე. ისევ ორი მონადირე როგორ გადავლახე. თავდათავ ბიკინი ბოტომს მე აქ გადაგიხევ სირძე. ახლა უნდა გეს სკვიდვარდს გადავარტყა ცხვირზე. მგონი კამის ეს მაგარი აშვებული ყავს. გოგოზე გადახვალ მოსკავს დაფოლოებული ყავს. შენ ხო UEFA-ს ფავორიტი ხარ, ნუ ფიქრობ ხმაზე. დღეს ან მე დაგიდობ ან მოიგებ ჟიურის ხარზე. მოდა მოსკა რატო გაქვს მითხარი პირი დახურული. მივხვდით რომ მონაყინზე აქ დამუღამებული. ახლა მე განახებ ბიჭო როგორ უნდა ზერო. რაკეთ მოიწია შენ კამის მარცხენა ღმერო. შენი ძვა უმაკლი მაგრამ რა გამესწორდა ეს რა. გამოვედი სანადიროდ შემოვჯექი ცხენზე. პროექტი აკროაჰო და შემოგაბი ტეტლზე. უძლეველი არ მადავარ და დაგიშვებ გემზე. ნაპოლეონი ვივი ცოლი ასე გვიწევს შორე არ ვარ იცი მტერი მოსისხლე. საფარ შევა მოწვევ ნონჩალანტი მაიკლ ლოლისე. აბიმელექობა სიბრალებს მე კობრია მგონი. მაინც არ მოგზემს იცოდე შენ ელიზაბეთ სუონი. მოდი კამი ვუთხრა თოლოს რამე მედიცინაზე. კაი დაკავი ტრაკზე. კაი ხანია ორივე ავადმყოფია ვიცი თოლო მოგიწევს და არ ღვიო ჰიპოკრატეს პიცი. ჩემი რჩევები არ წიე ბოზო. მე შექმენი და აღიარე ბოზო. ჩემ ძმაკაცს რატომ მოუგეშე ბოზო? ფანი მე ბეთლავე გამოდი ბოზო. Game 7-ია დღეს აქ ლეიკერსი ბოსტონი. მე ვარ ლარი ბერდი შენ ხარ კამი მეჯიკ ჯონსონი. მიემატა გვამეს ბოქსში დღეს ორი ძმაკაცი მოკლულია. აქედან ასოლს ვერ წაიღებთ ილია თოფურია. წაღო. რაუ. ერთი მომენტი იყო ცოტა ტექსტის ამბავში ლაფსუსი ქონდა, მაგრამ ნუ ოკეი, არა უშავს. ენჯელაი ძალიან დამევასა, კაროჩე რა. ესეც ჩემი ერთ-ერთი პრედიქტი, კაროჩე, ამ ბიჭმა თუ გააგრძელა ხოლზე ხარ, თუ საკუთარ თავზე იმუშავა, გეუბნებით, რომ ძალიან დიდ შედეგებს დადებს. მე მაგრა გამისწორდა რა. აბა ბებერინები, დავაი, დახურეთ ეს რაუნდი რა. გავიფიქრე ვუჯიკო თუ გავუწოდო ხელი, მაგრამ ანგელოზს ვკლავ როგორც დინ ვინჩესტერი. ხელები არ მიკაკალებს ორივე შტენი, თან ძმას ვეხმარები ვარ სემ ვინჩესტერი. ჩამოვედი სენაკიდან ჩამოხვედი შენც. დავიწყე გამელოდება, გამელოდი შენც. დავიწყე და დაიწყე შენც. ბოლოს PvP-ზე გამოვედი, გამოხვედი შენ. განა პრობლემაა ის რომ ყველაფერში ბაძავ. პროსტა მართლა ვერ გავიგე შენ რა ქმნილება ხარ, გადაგიარო თუ ვიამაყო დღეს იქ რომ მიდგახარ, მაგრამ თავი და ბოლომდე ჩემი დამსახურება ხარ. Yeah, არ გიხდება მიკროფონი ხო და მომეცი მე. ჩვენ გავანასავებთ ფინალში და მოგვეწიეთ. ბონკში არ ეტევით დიდები ხარ ცოტა თორე ფოსის შვილი ვიყო ბიჭო მართლა თუ არ მომეწიეთ. გამიყენებ ხოლ ფლოუს კარი ესეც. შენ რომ მე გამაგდო ხალხი და გიპატიესდებს. ჩემთვის ახლა კაი ვერსებს. თუ გაინტერესებთ როგორ უნდა აი ესე. ვერ გავიგე რა არის გაუგებარი და ბოლომდე გაუღება ჩემის გარე თუ ღია ამაში წააცალე თავი და ფინალის სამსახურები ჩემი არის დღეს ხო იცი მე იქნები ჩემი ენი ვერ მოიგებ რახატო გაწირე თავი და კაია. მოვიდო მე და შემოყვალე და დღეს მე ვარ კაილი ჩემი ახმარი. Yeah, ეხლა მოგიხვევით თოლოს იმ პატარა მოგზაურობაზე როცა იყო 4-3-3-ში. 3-3 არა ჭურჭელი რეცხა მაგდენი არ გაურეცხავ სახლში. უკვე ბევრს ვაკარგინებ და მალე გამიშვი ძმა. წაგების გრაფაში ნულიანი გაიზრისა. გამახსენეთ როგორია თქვენი სტატისტიკა. BDM-ის ნულიანი ჩვენთვის არის დირკა. ეხლა გეტყვი რატო არ მინდოდა შენთან ბეტლი განა მეშინია იმიტომ რომ თესლი MC ხარ. პროსტა პირში რომ მოგაწვდი შუა მონოჰოლში მერე ვიცი ისევ ჩემი დასაწყლარებელი ხარ. თოლოს მების თესლი სტილი აქვს. ეგ ნანეტია. თუ ჟონეტია. თოლო პოეტია. ოღონდ პიზდეცია. თანაც დოცენტია. ჩვენ თორემ ვერა ვლენა მუნიჭავს მტერია ჯიჭოს წალავით ყუილად და ვერაფერს ვერ შვებიან. ეჭელა ჯერ არა ჯერ არა ჩვენი ჯერია. უნდა ვიჯერო გული რო წავალ რაც გინდა ქენია. ფინალში მე გაქცითე. ძმაკაცი მე გათხოვე მერე შენ მაგივრად ხო არ ვიბეთლაობ თხოვე. მარტო იმიტომ უნდა გავაგდო დღეს ესენი ფინალში რო არ ნახოთ შაკირას რეფერენსები. ახლა მიდი და მარტო დაკტავა და ვერ გამოძვები. ვიცი ჟიურიში არ გინდოდა ძვალი მაგრამ დღეს უნდა დავტოვო თქვენ ორისგან მარტო ძვლები. ყველაფერი მე გასწავლე სულ ხელით გატარე. ფინალია ჩვენი ხო იცი და გაგვატარე. თორე გადაგივლით ველსაც არ დავახამ ხამებ სხვასთან წაგებას ვერ გადაიტან და მე გაგატყავე. და შენ ჩემნაირი ძმაკაცობის ღირსი არ ხარ. განა შენი ვალი მაქვს შენ თვითონ მისია ხარ. შენ არა ხარ ანგელოზი და არც პრინცი არ ხარ. პროსტა თაიროს ხალეზე დახვეული ფიფკია ხარ. ამნეზია მაქვს და დამავიწყდა წაგება რა. ვენტუსა რო წამოიწია მგონი გაგებარა. დავანაწევრე და ნაწილებად გავიყვანო. ეგოისტი ვარ მარტო თავი უნდა გავიტანო. ბრავო. ეს რაუნდი აი უდავოდ, უპირობოდ, აი არ ჭირდება ქურლების დაწერა, ჩემთვის ობიექტურადაც და სუბიექტურადაც კამი და მოსკამ წაიღო რა. ბიჭო, რა ხდება იცი, რატო არიან კამი და მოსკა ესეთი ყურისთვის რატოა ესეთი მშვენიერი მოსასმენი მოკლედ რა. თმების ისეთი ინტონაციები აქვს, ორივეს ერთმანეთთან ერწყმის იდეალურად რა ანუ მე არ მინახავს ჯერ ორი ორზე ბეთლები, ვისაც აი კამის და მოსკას ხმე, ანუ კამის და მოსკას ხმა როგორც ერწყმის, ისე ერწყმის სხვების ხმებიც რა. მე ვფიქრობ, მაგის ხარჯი არის უფრო ლამაზი მოსასმენი და ნუ ეხლა განვითარების. ის დონეზეც რომ განვითარდნენ, ფაქტია რა, მაგრამ ესეთი სავსე და მსუყე რაუნდები იმიტომ გამოსდის ამ ორს, ნუ ჩემი აზრით, მარტო განვითარებაზე აქ არაა რა, ერთმანეთს უგებენ ძალიან მაგრად, ანუ შერწყმის ამბავში ბექები, მუსიკალურობა, ყველაფერი ცალ-ცალკე აღებულად ხო ასე ხარ, როგორც ბეთლ ემსები რა. შეიძლება რამოდენიმე ქულა დავაკლო ხოლმე, მაგრამ ერთად, ბიჭო, მოვკალი და რავი, ტოპი მგონია რა, საუკეთესოები მგონია. აი არ ვიცი, კაროჩე, ბანი და ტაჰა რეებს აკეთებენ, იმიტომ რომ არ ვიყავი ამ ივენთზე. როგორც გავიგე კომენტარებიდან ბათუმში არ ჩატარდება წელს და მერე გამახსენდა რომ ვაფშე კიბე დაანგრიეს მა ბათუმში, ვაფშე სად ბანაობს მა. ბულვარში ასე ხართ, ანუ ბათუმელები ისეთები ვართ, რომ შეიძლება მარტო ზაფხულში გავიდეთ ზღვაზე, ძმა, იცით ხუთჯერ და მერე აღარ გვბეზრდება კაროჩე რა. ნა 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 ლა ლა. კარგად მოიჭიდეთ აქ იმატებს წვევა. დღეს მონოპოლი ჰაერში აიწევა. ვიცე კამიკაძე ბიტზე წყება. აქ იწყება არ დავიწყება. ვინ დარჩება ვინ გავარდება. ნასავდება იდლა იბადება. სტილია კოსმოს კომენტების გვემას. Let's go! მე თო dance floor ბენზო გადავიდა დენზე თქვენ ხო შეაგროვეთ ინფო ჩვენზე იარე წრეზე, იარები ტანზე დავიძახე ტარზან ჯგუფების შორს. შენობაში ყველაზე მშვიდი ვარ წვეთში ვაბაუსებ მასებს დავანთო სექსი მოსკას დავანახოთ რეალური დენსი გამია ფეფრი რა ვქნა ასეთი ვარ სექს ვაუ ვაფშე არ მჭირდება ფლექს ნა ეს ვარი ბიჭები ერთად გაიჩინენ და ეგონათ რომ რამით გამაგურებდნენ მე მე რო გადმოვიღო ჩემი რეალური სკილ თქვენ კი არა ვერ გამაჩერებ და ვერავინ თქვენ ერთხელ იფეთლავეთ იქნებ რამე გამოვიდეს მაგრამ რეალურად თქვენ ხართ ვაფშე არავინ. მეზობლების ფავორიტი ავთო. რეფერენსი მახსენდება ნეტავისმი ვანდო. მახსენდება ბიჭო რო არ მოსულა მე მარტო. ბოლო ერთი შეკითხვა მაქვს ამ გოითა ბრატო. ნუ თუ? სომხური ზახონები არტურ გადაიღეთ სავატანებ საკითხ პარ წინიდან წინიდან ვაზრობ ავთო. ავთო ხარ მეზობლებს ახსოვ ხარ სახლში მარტო ხარ და ვერ გამოხვალ. მოსკა აქ ხო ხარ სახლში მარტო ხარ ამ ხელა მახსოვ ხარ. ვინას მოუტყანი შენი თავი ჩემო კამი? არა წარა მარა თქვენი ანა ბანა მომეს და მე მარა მოსკა გამიკადა ფარა აქ ახლა მიწა ფარა და გათვალა ხალხი არის არა თუ არებასები აზრი არა ქანა სამე ხადაქა შენი პარა უზელი კლაქა პარა ჩემი სტილი განა თქვენი კიდე ცანცარა მინდა მეტი ქილი განა დამანებე თავი თოლო იქნებ რამე უთხრა დავიღალე რავი ვაიმე. ახმით აგიხს ნიკა მირა სირი ჩანხარ განახო. მე ის მილფი არ ვარ თხოვო და პასპორტი მანახო. საღო ბიჭებო კი მართლა ისე კაი საიყო. მოსკაც არ გეყოფა მარტო ჩემი ყლე რო წაიღო. მაგარი ბიტია. მალე მალე გადამალე მალე კამი ეჯელ აი დამაცადე ამას ვაჯო ორი წამი. შენ ისე მართლა ფლოუ რითი ხო არ გონია თავი თქვენ ორისგან გამოვთანე თავი ძოზე მესაკრავი. რამდენი პოეტი? რამდენი უნიჭო? ბევრია რეპერი. ეს ორი ტყვეა პროექტს ხოს მარტო ორი გაგონი და 12 კი არა ეს ორი ჰუ. აბა რა ეჯელ აი ბიჭობთები გაშალა. თქვენ კი არა ჯგუფია მე დაშალა. ვინი მომიწია და მე მასალა. აბა რა აღარ გამოგივად გამარჯვების მიწერა. ხალხმა გადაწყვიტოს ძალიან მოგიგეთ თუ ისე რა. რაუნდ. ზოგჯერ არის როგორი მომენტი, იცი, როცა ახალს ელოდები რა ტიპებისგან და ისევ ის რეფერენსია. იმედგაცრუებას კი არ ვამბობ, კი, ზოგჯერ ასწორებს და აბაუნსებს, მაგრამ რეფერენსიც ისეთი უნდა იყოს, რომ გაგისწორდეს რა. ჯერ მე არ მინახავს ბიჭო, მაგრამ მიტყდება ხო ასე ხარ რა. იან გლუკა არის ერთ-ერთი ნიუ სქულის შემომტანი საქართველოში და მაგრა აკეთებდა თავის დროზე, რავი, ხალხი იმენა იან გლუკაზე გიждდებოდა ხო ასე ხარ და ყველას მანქანაში იან გლუკა ქონდა ჩართული და იანგი, იანგი, იანგი და რავი, კაროჩე რა. ხო და ბიჭო, ძალიან მიკვირს, არ ვიცი მე არ შემხვედრია ან არ დამიმუღამებია ალბათ, რავი თუ თქვენ დაგიმუღამებიათ სადმე, პროსტა დალინკეთ ის და წუთი მიაწერეთ რომ ვნახო. იან გლუკას რეფერენსს არ აკეთებენ რა. აი ვინმე იან გლუკას რეფერენსი რო გააკეთოს, დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება აი 50%-მა ვერ მიხვდეს, მაგრამ ის 50% ვინც დარბაზში მიხვდება, დარბაზს დაანგრევს ძმაო რა. აი კონტრამ რო გააკეთა, მგონი პირველად კონტრამ გააკეთა, არ ვიცი ზუსტად რა. მამაფლექსის რეფერენსი რო გააკეთა, ბიჭო დარბაზი დაინგრა და ეგ რისი ბრალია, იცი? აი აფსა რაღაცა კი არ გააკეთა, ანუ ვისაც ყველაზე დიდი ჰაიპი აქვს, ახლა ყველა ველოდებით, რომ აი უნდა დადგეს ხო ასე ხარ, რომ აი ბიტზე, აი მამამ რო ბეთლი ჩაატაროს, ყველა ხო მაგას ველოდებით და აი უცებ ტიპი რომ მაგაზე ფიქრობს, ან ნაფიქრი აქვს და უცებ ვიღაცა რეპერი რო უჩითავს მის რეფერენსს რა, რაღაცნაირად ისეთი ვაიბი მოდის მერე რა, უფრო გისწორდება ეგ რა. მე ვფიქრობ, რომ ვიღაცამ იან გლუკას შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს, რომ რა იან გლუკას ძმა, მაგრამ ნუ ჩემი აზრით რა, ვიღაცამ რო იან გლუკას ყველაზე პოპულარული ან რამოდენიმე პოპულარული ტრეკი და რაღაცეები ამოკრიბოს და მაგის რეფერენსი გააკეთოს, უფრო რა მაგარი იქნება და უფრო გამისწორდება მე პირადად, ვიდრე. ავთო ვარ გუშინ ხო ვაგინე დედის ტრაკი პოლნი ბაკი ხუძაზე ხარ. ანუ არ გამისწორდა ეგ რეფერენსი, ცუდად კი არ გეუნები, ანუ ცუდად კი არ ვამბობ, შეგიძლია ამ ყურში შევუშვა და აქედან გამოუშვა. ყველა ჩემს რეაქციზე მაგას ვიძახი ხოლმე რა. პროსტა ეს არის ჩემი გემოვნებიდან გამომდინარე ვსაუბრობ რა. შესაბამისად მე არ გამისწორდა ეხა რა ეგ რეფერენსი და ყოველ იმაშიც რა ქვია რაუნდში რეფერენსი, ბიჭო რა ვიცი ხუძაზე ხარ. ანუ ჩემთვის დამღლელია რა, რაღაც ახალს ველოდები ხოლმე რა. ეხა ის ენჯელაი ახალი იყო რა, ის ფლოუც და ის რაღაცა ბიტზე რო ეგრე იჯდა, მაგრა გამისწორდა ხუაზე ხარ და მაგიტო ვლაპარაკობ მაგდეს მაგ ბიჭზე რა. დავიწყოთ, გავაგრძელოთ. ამ ბავშვებს გადავუბენ ჩემ წინ უნდა დადუმდე სად უარა გადავუგდე და baby დავაბრუნე ამ ბიჭებმა გამოდის და ეს ვერ გადამწონის ამ მწვერვალს ვერ გადმოდის ვერ უძლებ როგორ მოდის. ანგელოზის თვალება მებარება უკარება მაგრამ მაინც არა ხო არ დაგება თუ გინდოდა ამ სეზონის წაღება და დადება ანგელოზი ხარ მაგრამ რატო შეგასმინა თვალება. ბითი ასწორებს. და გარები გადაკეტა თუ აკეთებ გააკეთე ნუ გაგანებ ჯერ გაჩეკე და გამივიდი ჩაკე თან აქ არ ვარ გავარ და ვარ მაგრამ დაგახვალ და ნახავ ხვალ. აუ ეს რა კაი იყო, ეს რა კაი იყო. თან აქ არ ვარ გავარ და ვარ მაგრამ დაგახვალ და ნახავ ხვალ დღეს ვინ გავარ და ჩალავ და ბარგი მისი ვინც გაბაგა პანტერას ხარ ფლოუ თითქოს ვაკანდა. მე რასაც გიშავებ იცოდე ბიჭო რა სულ რომ მოინდომა ვერ უწევ შენ თავს ძალა არ ვიხმარე ხერხი მოვიტანე მაგრამ გაირკვა რომ ვენტუს აქ ხერხავს ამის ფონზე შენ ბედავ რომ წინ დადგე და მაიძულებ რომ წერო შენზე. ესეთი რა დავუშავე ფლოუს რომ აფიქრებს ასეთ ყლეობებზე. ქალთან როცა წახვალ არ უნდა დაიბნე ძმა. რეფერენსებს ჩაგიყრინა როგორ უნდა ქნა. ბარედავ თვალე და ბარემთან ამის მოსავალსაც ავიღებ მალე. იტექით კარებთან აქ არ მოხვიდე და პირველი ვის დავაჯვა გაითვალეთ. შენ უკვე გაჯვიდე შენი ჯერია. პანჩი თუ როუსტი რა გირჩევნია? შენი ორივე ამირე ვიე და ბიჭები ცოტათი დაიბნე ვიე. მეუბნება არ გამწირო. ცოტა დამინდეო. თავია მარიდეო. მერე მესა წავიდეო. PVP-ში მინდა ვიყო. და კარები გამიყეო. მე თუ არა გამიგებ მთელი გული გაგინეო ასტი კიდე ასტი თუ გასტი გაცდი არ გაგიშვებ თუ გამსტი დახშდი ნაწილებად ხარ ფასლი ეწვალე ეწამე მოგება მაგრამ ვერ გამსტი. თქვენთვის ეს არ არის დასასრული, მაგრამ მიხვდებით ამასაც დრო რო გავა. ანახე ტაიროს გადაეცით ასე უნდა მოკლავ უკან თვალ ორ დავა. უნდა გავაგრძელოთ წასულებზე არ ჩერდები რაც არ უნდა არ მეცალოს. სახეზე იმდენი ფანჩი და გაცალე ნეტავ ასე მტერი დაგეცალოს. მიდი შო შებერე ბერო უბერე რეპერო არ მეპერო ნუ გეპერო მართადო. გაცალე ნეტავ ასე მტერი დაგეცალოს. მიდი რა ხე? შებერე ბერო უბერე რეპერო არ მეპერო ნუ გეპერო მართადო გადამემტერო ხარ ჰეტერო მაგრამ გინდა რომ ტაიროს მოეფერო შენ რეგვენო და გინდა თურმე ენჯელაი შეტენო. ენჯელაი თესლი რეპერია იძახის რომ უნდა გაგვაჩეროს. ენჯელაი არის იახოვას მოწმე. უნდა ყლეობები დაგვაჯეროს. დავიღალე უკვე აღარ მინდა არ ჩემი და არ ჩემი სახის დანახვა და როგორც გოგოს მხრე მეგობარს დეიძე გინა მიოკებ რო უნდა გაჯვა. ვიცი გისწორდება ჩვენთან ბეწვი რო გვაქვს მაკაცებში თესლად იტასავებ და როგორც ყოველი მეორეც უკნა მე გიხმარ და ამით შენი ბლატავებ. ჩვენთან თამაში არ ღირს. ჩათვალეთ ეხლა ვარიგებ შვილებს. ეს სეზონია ნარდი რადგან მე და მოსკა ვაგორებ წყვილებს. მესამე წყვილი ძმებერ, მესა ბოდიში ტახა ბრატ. მესამე წყვილი ძმებერ. ბიჭო, აი რა ვიცი, აი მაგრა მისწორდება და მაგიტო ვალიშიკობ რა. ბიჭო, რა ვიცი, ეხა ბოლოს რა სიტყვების დაახარჯეს ხოლმე ხარ, ენჯელაის. არ ეკუთვნის ძმაო ამ კაცს რა, ბიჭო, მაგარი ბიჭია ძალიან, მაგრა გამისწორდა. მართლა ესე ახლებიდან ეს რო გამისწორდა ძმაო, ეგრე, რავი, აი ბიჭებს რაც შეეხება ეხა წარმატებებს გისურვებთ ძმაო ფინალში, თქვენსკენ ვარ, მაგრა მევასებით ხოლმე ხარ, ერთად დუეტი, ძალიან ასწორებ. ვიცი რომ ძალიან რთული ჯახი გექნებათ, მარტივი მეტოქეები ნამდვილად არ არიან, ხმების აზრი აუცილებლად გაიყოფა, ვინც არ უნდა მოიგოს, კამის და მოსკას მოეგო ყოველთვის დაწერენ და ანალოგიურად ტაჰას და ბანის შემთხვევაშიც ტაჰას და ბანის უნდა მოეგო ყოველთვის, იმიტომ რომ იყოფა ხოლმე რა ეგ გემოვნების საკითხი და არ ვიცი მოკლედ რა როგორ მოხდება, მაგრამ ჩემი ფავორიტები ამ სეზონში თქვენ ხართ რა. წარმატებებს გისურვებთ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო. ქაუნთერის მოთამაშეები ვინც ხართ თქვენ, აუცილებლად გამომყევით ამ არხზე, იმიტომ რომ თქვენთვის ძალიან ბევრი კარგი გასართობი მექნება, მოგების ბევრი საშუალება გექნებათ, სრულიად უფასოდ. ამიტომ გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რათა დაელოდოთ ანონსებს, გათამაშებების და ასევე ახალ ვიდეოებს. ნახვამდის, დღეისათვის სულ ეს იყო. გამომყევით Instagram-ზე, თუ გაქვთ ვაფშე საერთოდ სოციალური ქსელები და ჩვენ წავედით. ჩაო ბამბინოს.